ტრანსფორმაციის დეპარტამენტიდან. ეს ეს არის SMS-ის და ვიდეო სერვისი. წარმოიშვა იდეა, რომ შეშექმნილიყო აურა გაგაცნოთ, რას მოიცავს ეს სერვისი. ეს ერთ ცენტრში, რომელიც განთავსებული არის თბილისში. ამ სარეგისტრაციო ფორმას შეავსებთ ერთხელ. განთავსებული არის 112-ის ვებგვერდზე. ვიქცეთ ეს ინფორმაცია მქონდა, რომ მისი შვილის ტელეფონს შეიძლება რომ მესიჯები გააკეთოთ. და 29 და ის ის მასახლეობას მივაწოდეთ დეტალური ინფორმაცია 112-ის SMS და ვიდეოს არის სერვისი სარგებლობისთვის აუცილებელ წესებთან და პირობებთან დაკავშირებით. მსურველებს დავეხმარეთ სარეგისტრაციო ფორმის შევსებაში და ჩვენი ინფორმაციით 110 პირი არის უკვე რეგისტრირებული.